სამშენებლო კომპანია Cedar Point-ის ხელმძღვანელობის საქმიანობის გამოძიებას და დასჯას მოითხოვს 28 ადგილობრივი ოჯახი, რომლებმაც დღეს აღნიშნული კომპანიის წინააღმდეგ პროკურატურაში საჩივარი შეიტანეს. Cedar Point-ს ისინი ბათუმში ბაგრატიონის 117 ნომერში მდებარე კორპუსში საცხოვრებელი ფართით უნდა დაეკმაყოფილებინა, თუმცა ვალდებულება არ შეასრულა. მოსახლეობის მიერ მშენებარე კორპუსში შეტანილი თანხის ოდენობა $900,000-ზე მეტს შეადგენს. იმ შემთხვევაში, თუ კი დაზარალებული 28 ოჯახის პრობლემა არ მოგვარდება, ისინი საპროტესტო აქციებითა და კორპუსში ძალით შეჭრით იმუქრებიან. თემასთან დაკავშირებით ვცდილობთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში. ცენტრში გვაქვს შეტანილი ბინის ფული მთლიანი თანხა. ვითხოვთ ახლა, რომ დაგვიბრუნონ ჩვენი ბინა, კუთვნილი ბინა მოგცეს პროკურატურაში, მოведით სათხოვნელად, რომ გამოიძიოს და დაკითხოს Cedar Point-ი. და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, ქუჩაში ვართ ძირითადად ხალხი დარჩენილი და ვაპირებთ ბინის შეტეხვას და შესვლას. ხა ბატონ მაიორჩეულიშვილის და რუსუდან კერვალიშვილის მიმართ ბრალის წარგენას მოითხოვს დაზარალებულები, ვინაიდან საქმეში არსებობს უკვე საკვარის მტკიცებულებები, იქიდან გამომდინარე, რომ მიმდინარეობს ამ დაზარალებულების განცხადების საფუძველზე 8 თვეა გამოძიება თაღლთობის ფაქტთან დაკავშირებით, იმის გათვალისწინებითაც, რომ ბათუმის საქალაქო სასამართლო მერიასა და Cedar Point-ს შორის მიღწეული მორიგების აქტი გააუქმა, ფაქტიურად ამ განჩინებითაც დგინდება, რომ არსებობს მტკიცებულება, რომ ამ ადამიანებს, ანუ ქალბატონებს ჩადენილი აქვთ დანაშაული.